არ მჭირდება. ხოლო ზრუნველობა ჩვენ მჭირდება საზოგადოებრივ ცხოვრებაში აქტიური ჩართულობა. Შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირთა თემის წარმომადგენლებმა დღეს მათ პრობლემებზე, საჭიროებებზე და ქვეყნის განვითარების მათეულ ხედვაზე კოალიცია ცვლილებებისთვის ლიდერებთან ისაუბრეს. Სულინს გამოვთქვამდი, რომ სხვა პოლიტიკურ პარტიებმაც დააორგანიზონ ასეთი ტიპის შეხვედრები, რადგან ჩვენ ვართ ელექტორატი და ჩვენ უნდა მოვისმინოთ ყველა პარტიის ხედვა, რომელიც ჩვენ შეგხვდება საარჩევნო ბულეტინში. ჩვენ დღეს მოვისმინეთ კოალიცია ცვლილებისთვის ხედვა, მაგრამ ვისურვებდი, რომ სხვა პარტიებმაც იგივე გააკეთოს, მათ შორის მართონმა პარტიამაც. სამსაათიან შეხვედრაზე მიმოიხილეს თითქმის ყველა პრობლემა, რომლებსაც თემის წარმომადგენლები ყოველდღიურად აწყდებიან და რომლებიც წლიდან წლამდე არ გვარდება. მათ კარგად იციან, რომ გამოსავალი მხოლოდ ქვეყნის ევროკავშირში გაწევრიანებაშია. Შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებისთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ქვეყანა გახდეს ევროკავშირის წევრი, იმიტომ რომ ევროკავშირს აქვს რატიფიცირებული გაეროში შემპირთობლობის კონვენცია, იგივენაირად როგორც საქართველოს, მაგრამ იმ განსხვავებით, რომ ევროკავშირში ეს უფლებები სრულდება გაცილებით უკეთესად ჩვენთან შედარებით. Ანუ სერვისების მოდელები, მხარდაჭერითი მექანიზმები, ინფრასტრუქტურული გადაწყვეტილებები, ეს ყველაფერი მოდის ევროკავშირიდან და შესაბამისად თუ გავხდეთ ებით სრულუფლებიანი წევრი ევროკავშირის, ჩვენი პრობლემების დიდი ნაწილი მოგვარდება. კოალიციის წევრებმა შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირებს საკითხისა და პრობლემების მათეული ხედვა და 4 ჩამოყალიბებული ძირითადი პრინციპი გააცნეს. ჩვენი ხედვის ნაწილს წარმოადგენს ის, რომ უზრუნველყოფილი იქნეს ცალკე კონცეფციის, ასე ვთქვათ, სტრატეგიის შემუშავება და ადამიანის უფლებათა სტრატეგიიდან გამოიყოს შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა სტრატეგია, ასევე სოციალური შეფასების მოდელიდან მოხდეს გადასვლა ბიოფსიქოსოციალურ მოდელზე, რაც ასევე დიდი რეკომენდაცია არის გაეროს მხრიდან, მოხდეს მისაწვდომობის უზრუნველყოფა და, რა თქმა, კონვენციის ჰარმონიზაცია მოქმედ კანონმდებლობასთან. შეხვედრის უდიდესი ნაწილი კი დაეთმო დისკუსიას და პრობლემატურ საკითხებზე მხარეების პოზიციების გაცნობას. აქ არის რეკომენდაციების მიღებაც, იმიტომ რომ ჩვენ როდესაც საუბრობთ გაეროში შემოპირთა უფლებათა კონვენციაზე და მის რატიფიცირებაზე, გაეროში შემოპირთა უფლებათა კონვენციის მთავარი პრინციპი, ერთ-ერთი მთავარი პრინციპი არის თემის თანამონაწილეობა გადაწყვეტილების მიღების პროცესებში და თემის თანამონაწილეობა არის ზუსტად ის, როდესაც ისმენენ ჩვენ რას ვაკეთებთ პირობითად და ასევე ვაძლევთ რეკომენდაციების თემის წევრები თუ რა უნდა გაკეთდეს და ამას შემდგომში ითვალისწინებენ. ყველაზე ფუნდამენტური პრობლემა კი, რომელიც დაუყოვნებელ ცვლილებას მოითხოვს, უთანასწორობა და საკითხის სტიგმატიზაცია. ჩემი მსოფლმხედველობა განსხვავებულია შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირების მიმართ. მე არ მგონია, რომ თემი უნდა საუბრობდეს მხოლოდ საბაზისო პრობლემებზე, როგორც არის პანდუსი, სურდოთარგმანი, სოციალური და ჯანმრთელობის გარანტიები. გულწრფელად გეტყვით, რომ მე მგონია, რომ მხოლოდ ამაზე საუბარი კიდევ უფრო მეტად აღრმავებს სტიგმას და ხას უსვავს უთანასწორობას. შშმ პირი არის თანასწორუფლებიანი წევრი ამ საზოგადოების და ისევე როგორც მე და თქვენ, უნდა იღებდეს მონაწილეობა სამგვარ საკითხებში. აკეთებდეს კომენტარებს ტელევიზიაში, ოღონდ არა მხოლოდ საკუთარი თემის პრობლემებზე. ყველაფერზე თანასწორი საფუძვლი. სტიგმის მოხსნა არის მთავარი, მერე ყველაფერი გამოვა. კოალიცია ცვლილებებისთვის შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირთა თემის პრობლემებზე მუშაობის აქტიურად გაგრძელებას გეგმავს და ანონსებულია თემის წარმომადგენლებით დაკომპლექტებული სამუშაო ჯგუფების შექმნაც.